წარმოგიდგეთ წნეთი ახალდაბის წმინდა გიორგის სახელობის ტაძრის წინამძღვარს დეკანოს ლევან ფიროსმანაშვილს. ჩვენ ვსაუბრობთ ლოცვის ძალისა და მნიშვნელობის შესახებ. ეს არის ჩვენი საუბრის თემა. ალბათ ყველას გამოუცდია ლოცვის ძალა საკუთარ თავზე, მაგრამ კარგია რომ კიდევ ერთხელ შევახსენოთ, რამდენად მნიშვნელოვანია და რამდენად აუცილებელია რომ ადამიანს ეს უნარი გააჩნდეს ლოცვისა და უფრო ზუსტად რომ ვთქვათ, სწორად ლოცვისა. ლოცვის დანიშნულება უმთავრესი არის. ეს არის პირველადი ურთიერთობის ფორმა და აუცილებელი არ თუ პირველადი, არამედ აუცილებელი ღმერთთან ურთიერთობის სახე, სადაც ჩვენ ღმერთს ვესაუბრებით. ნებისმიერ რელიგიაზე, რელიგიურობაზე საუბარი ზედმეტი იქნება, თუ კი ჩვენ არ ვილოცავთ, თუ კი ჩვენ ღმერთთან კონტაქტი არ გვექნება, თუ კი ჩვენ ღმერთთან ურთიერთობას არ ავაშენებთ. ეს ურთიერთობა ცალსახად როგორც ჩვენ შორის, ადამიანთა შორის ჩვეულებრივი კომუნიკაცია შენდება, ასევე ღმერთსა და ადამიანს შორის გაცნობითი მხარე, ურთიერთობითი მხარე, ემოციათა გამოხატულება, აზრობრივი გამოხატულება, ცალსახად ყველაფერი ლოცვაში ყალიბდება. ეს არის ღმერთთან ურთიერთობაში. არ აქვს მნიშვნელობა შინაარსის ხარისხს. მე არ გულისხმობ ამაო სათხოვარს, არ გულისხმობ უაზრო გამოთქმებს. მე გულისხმობ ამ შემთხვევაში არა რამდენად ხატოვანი იქნება და რამდენად მარტივი იქნება. არა წაკითხულს, არამედ გულიდან. რა თქმა უნდა, პირიქით ყოველივე უნდა იყოს მარტივად თქმული, ხატოვნება იქ ხელოვნური არ უნდა იყოს, ეს შინაგანი მდგომარეობიდან, შინაგანი კულტურიდან, შინაგანი მეტყველებიდან, სიტყვის კონიდან გამომდინარეობს. ბუნებრივად ისიც და არა ხელოვნურად ლამაზ მეტყველებით ჩვენ ღმერთის წინაშე თავს ვერ მოვიწონებთ. ეს არის ცოცხალი პროცესი, გააზრებული, სადაც ყოველი სიტყვა, ყოველი ამოსვთქვა, ყოველი სურვილი, აზრი გულიდან მომდინარეობს, განცდილი მომდინარეობს. ჩვენ როდესაც ამას საუბრობთ, ეს ყოველივე მას გააზრებული უნდა კონდეს. ზოგადად ჩემთან როდესაც მოდის მრევლი და ხშირია ესეთი პრაქტიკა, ახლა ვერ ვიტყვი რამდენად როგორ არის განზოგადებული, მაგრამ ზოგადად ასე არის ლოცვაში, სწავლებაში. ბრმა ფორმულირება არ ხდება, ვთქვათ, ლოცვანის წიგნს მივაჩიჩებთ და სარჩევის მიხედვით მან უნდა გამოირჩიოს, სწორედ ლოცვის დანიშნულებას ვუხსნით. თუნდაც ის, რომ მას ხვდება სარჩევში დილას აღამოს ამა თუ იმ ქმედების დასაწყისში თუ დასასრულში ლოცვა, უპირველესად არ ვუხსნით, რომ რასაც გავიმეორებთ, ეს არის რა? ჩვენი ამოსავალი არის. ღმერთი, სიცოცხლის საწყისი, ჩვენი გარდამცვალებელი და ცხოვრების კვლავად გამგრძელებელი კვლავ არის ღმერთი, ჩვენი ამოსავალი და ჩვენი დასავალი ისევ კვლავ ღმერთი არის, ამიტომ ყოველი ჩვენი სუნთქვა, ჩვენი ცხოვრების დასაწყისი და დასასრულიც ღმერთით უნდა იყოს გააზრებული და მასთან ურთიერთობის საუკეთესო ფორმა არის ლოცვა. ვის გარეშე ვერც არსებობა იქნება და თუ კი შევხედავთ, რომ დღე არის ჩვენი ცხოვრების ერთი მონაკვეთი, რომელიც დილით იწყება და ღამით თავდება, ბუნებრივი, ამიტომ ლოცულობთ დილით, ამიტომ ღმერთით ვიწყებთ ჩვენს პირად ურთიერთობას, ჩვენი პირადი ემოციების, აზრის, სურვილების, სათხოვარის გამოხატულებას, როგორც ბავშვი თქვა, დედის იწყებს, ხომ ჩვილი ბავშვი დედასთან იწყებს კონტაქტს და უპირველესი მისთვის არის თუ მიუხედავად იმისა, რომ თქვა ოჯახის დანარჩენი წევრებიც უყვარს, მათთან ხალისობს, დედა არის მისი ცხოვრების სიცოცხლის საწყისი და ასევე საღამოს დედასთან ჩახუტებული იძინებს, მისით საზრდოობს, მსგავსად ჩვენი სულიერი საზრდო, გასვათ ჩვენი ემოციური საზრდო, შესახარებელი არის სწორედ უფალი. ამიტომ ვიწყებთ სწორედ უფლით, ამიტომ ამთავრად უფლით, თუნდაც საქმის წინ, საქმის შემდეგ, საზრდოს მიღების წინ, ესე ბანალურ ცნობად ესეთი მდგომარეობებს გამოხატავს აქტიურად ჩვენ ცხოვრებაში, კვების წინ, კვების შემდეგ, სწავლის წინ, სწავლის შემდეგ თუ ასე. მამა ლევან, აი ძალიან მნიშვნელოვანია ლოცვების წარმომავლობა ზოგადად. აი თქვენ ბრძანეთ, რომ არ არის აუცილებელი ამოვიკითხოთ ზუსტად ზედმიწევნით, რომელი სიტყვის მერე, რომელი წერია ჩვენ შეგვიძლია ჩვენი განცდები, ჩვენივე სიტყვებით ღმერთთან მივიტანოთ და ამასაც ქვია ლოცვა. აი ჩვენ ვიცით რომ როდესაც მაცხოვარი განკაცდა, მამაო ჩვენო, სწორად მისგან გვერგო ჩვენ, ანუ მისგან ვისწავლეთ. დანარჩენი ლოცვები უკვე მერე დროთა განმავლობაში შეადგინეს და დაკანონდა. აი საინტერესოა მათი წარმომავლობა როგორი, ანუ როგორ ადგენდნენ ლოცვებს, როგორ ხდებოდა მათი დაკანონება და რატომ არის მაგალითად რომ კონკრეტულად ეს ლოცვა იკითხება
ამ დროს კონკრეტულად 51 ფსალმუნი იკითხება ამ დროს და ასე შემდეგ და ასე შემდეგ. კეთილი. გავიმეორებ, რომ ლოცვა არ წარმოადგენს რაღაცა ფორმულას, ჯადობაზურს, სადაც ვუდუს თქვა წარმომადგენელი რაღაცა ორგიას შეასრულებს, პენტაგრამას რაღაცა სახის სიტყვაზე მოხაზავს ამა თუ იმ კულტის წარმომადგენელი თილისმას და ცალსახად ამით იქნება განპირობებული ესა თუ ის ქმედება და ამა თუ იმ გამოსახულებით თუ ამა თუ იმ ქმედებებით ესა თუ ის შედეგი გამოიხატება, მსგავსი არაფერი, მიუხედავად იმისა, რომ თქვა ცალკეულ ლოცვას ესა თუ ის შინ სათაური აქვს, ყველაფერი გამოიხატება შინაარსიდან, სწორედ აზრობრივი დამოკიდებულებიდან. თუნდაც მანაცხოვარი, როდესაც მამაოჩვენოს გვასწავლის, სწორედ აზრს მართავს, ხო? მამაოჩვენო, რომელი ხარ ცათაშინა. ცალსახად მიუთითებს, რომ არა, ჩვენს ხორციელ მამებზეა, მე ამ შემთხვევაში არ დავწვრილმანდები მამაოჩვენოს კატეხიზატორულ განმარტებაზე, ამისი წვდომადობა ნებისმიერ მკითხველს საშუალება აქვს, გამოცემულია არაერთის მოღვაწის მიერ არის სხვათა შორის დაყოფილი და მითითებულია, თქვა, ვინ რომელ მამაზეა საუბარი, ხო? ყოველთა მამაზე იგულისხმება და ასე შემდეგ მიყვება. ანუ ცნობიერებას მართავს და ასწავლის სწორ დამოკიდებულებას ღვთისადმი. ჩვენც ამ შემთხვევაში, როდესაც ეკლესია გამოსცემს ლოცვას, არის შემდეგი სახის. ვასწავლით ადამიანს მშენებლობას, კალატოზობას, ამა თუ იმ საქმის კეთებას, ხომ? ჩვენ ვასწავლით გამოცდილებას, ვასწავლით ამა თუ იმ სწორ მდგომარეობას, რომელთაც თქვა კედელს სწორად აიყვანს, როდესაც კედელი მტკიცე იქნება, განსაზღვრულია თქვა კედლის სისქე ამა თუ იმ მდგომარეობაში, მისი სიმაღლე, მისი თქვა მდგომარეობა, რომელსაც თქვა სვეტით ან გადამკეტით ვაერთიანებთ და ამითი კედელი დასული ხდება. ანუ იქ რისკ ფაქტორი, თქვა იმ მოსწავლისთვის აღარ არის, რომ თქვა მისივე შენებული თავზე დაექცეს. ასევე ჩვენ ამაომეტყველებისგან და არასწორი აზროვნებისგან და არასწორი ხედვისგან ვანთავისუფლებთ, ხედვას სწორედ უხსნით და თუ თქვა ვინმე თulis, რომ ეს ბრმა ფორმულირება დღებულოს, უპირველესად ამისთვის მას განმარტებელი მასწავლებელი უნდა ყავდეს, რა თქმა უნდა, ბრმად ლოცვანი არ ეძლევა, ამისთვის მღვდელმსახური მასთან სხდება და უხსნის არს. და რა არის? ეს ყოველივე იქ არის აზრობრივად გამოხატული ესეთი მდგომარეობა. იწყება რითი? საკუთარი პერსონით, ღმერთთან ურთიერთობით და ღმერთთან ურთიერთობაში საკუთარი პერსონაა აგებული და ჩვენ, როდესაც თუნდაც ახლა ისევ განმარტავ, ცალსახად ყოველი აზრი იქ რაც არის მოცემული, უნდა გავითავისოთ, გავიაზროთ, თუნდაც ავდგეთ და სხვა დროს ჩავდგეთ და შინაარსობრივად ტექსტს, რას გველაპარაკება, რაზე საუბრობს, ამას გავეცნოთ და თუ რამე გაურკვეველია ისევ ამაზე ან ჩვენ თვითონ ვიფიქროთ და დასკვნით მივიდეთ ან და მარტივესად მღვდელმსახურს მიმართოთ, მთელი ტექსტი იქნება, კონკრეტული აბზაცი იქნება, ესა თუ ის ფრაზა გამონათქვამი, თუ აბზაცი, თუ წინადადება იქნება, მონიშნოს და მღვდელმსახურთან გაერკვიოს, რომ მისთვის მექანიკური არ იყოს. აი ნახეთ როგორი რამ არის შეგნებულად მიზანმართულად არ იწერებოდა ჩვენ თუნდაც ლოცვანებში, თუნდაც ზიარების ლოცვაში, თუნდაც ძილასახამოს ლოცვაში სათაური აქვს ლოცვა მაკარისი, ლოცვა ბასილიდისი, ლოცვა ოქროპირის ან ასე შემდეგ. ესა თუ ის მოღვაწენი ღმერთთან ურთიერთობაში საუბრით გამოცდილნი, ამა თუ იმ მდგომარეობით ღმერთს ემეტყველებოდნენ. ბუნებრივი იყო მათი განცდა, ისინი რაღაცა მიზანმიმართულად არ წერდნენ და ემეტყველებოდნენ. იქ გამოყოფილი იყო, როგორც ლოცვაში გვაქვს ადამიანთა ურთიერთობაში საუბარში ხომ გვაქვს სხვადასხვა ფორმები. აქაც ზუსტად ესე არის. დიდების მეტყველებით და მადლიერებითი, აღმატებული მდგომარეობიდან გამომდინარე, დიდების მეტყველებითი, როდესაც ადამიანი იაზრებს თუ მის საკუთარ ცხოვრებაში ღმერთი რას მოიმოქმედებს, თავის ყოვლის შემძლეობით და სამყაროს ყოვლის მომცველობით, ყოველად სიბრძნით, სახიერებით, უამრავი რამით, ბუნებრივად იბადება ჩვენში დიდების მეტყველებითი ნაწილი, შემდეგ თავისთავად ამითი ქებითი ნაწილი, რომელიც იქესავ დიდების მეტყველების თანამდებია, ასევე მომდინარეობს შემდეგ, თქვათ, მადლიერებითი გამოხატულება, თუნდაც ამ ყოველივეს გამო და პოცებულობის გამო, თხოვნითი ნაწილი და ასევე შეხარებითი ნაწილი, თანასიხარულითი ნაწილი, ასევე არის სინანული, რომელიც ისევ
თქვათ თხოვნაში გამოიხატება, შუამდგომლობით და მეოხებით მდგომარეობა სხვათადმი, ცოცხალის თუ მიცვალებულისადმი, ეს არც მეტი არც ნაკლები ჩვეულებრივად საუბრის მდგომარეობა, სხვადასხვა ასპექტებია, თუ ემოციური, თუ აზრობრივი. როგორც მეტყველებაში, ხო, ზუსტად იგივე არის გამოხატული და ჩვენ როდესაც ლოცვა, თქვათ, ბასილი დიდი ან უიონ ეკროპირი შეღადებდა, ეს ასპექტები ჩამონათვალი იყო. თავისთავად ეს მზა მასალა იყო მათი მოწაფეებისთვის, მათი მიმდევართათვის, ზოგადად მე ეს კონკრეტული მოწაფეები არ მოიაზრება, ხო, მოიაზრება მთელი ის დასი, თუნდაც ის რომ დღეს ჩვენ საეკლესიო კოდექსს გადავხედავთ, ბასილი დიდის მთელი რიგი სწავლანი, სჯულის კანონად წოდებულში, მთელი რიგი სწავლანი საკუთრივ არის შეტანილი, როგორც უაღრესად კარგი და კარგად ჩამოყალიბებული რჩევები, განმარტებული და საკუთრივ მაცხოვრის სწავლებაზე და მაცხოვრის სწავლების მიერი გაჟღენთილი, ჩამოყალიბებული, რომელიც ადვილად აძლევს ადამიანს ორიენტირის გაგნების საშუალებას. ზუსტად იგივე ხდება ლოცვით საკითხში, ანუ ღმერთთან მიმართებაში, რაიმე გარეშე ფაქტორებისგან, მდარე მდგომარეობისგან, ამაო მდგომარეობისგან განთავისუფლებს და კონკრეტულად იცი უკვე რაზე მიმართავ. იგივე არის დილა-საღამოს ლოცვები. დილა-საღამოს ლოცვები სხვათა შორის სწორედ მამაო ჩვენოს პრინციპით არის, როგორც მამაო ჩვენო მოკლე პოსტულატია, ერთგვარი, სადაც ლაკონურია და კონკრეტულია და მარტივად მიმართა უფალს, იგივე არის თუნდაც მეუფეოზეც და არასოდეს არ უნდა ეცადოს მექანიკურად ჩაიკითხოს, თუნდაც ის ლოცვითაც მინდა და მამათა ჩვენდა და ადამიანმა უნდა აღიქვას რას ამბობს, თუნდაც ის დიდება შენ და ღმერთო მეუფეოზეც თავ იქნება სამწმინდაო, ყოვლადწმინდაო თუ შემდეგ რაც მოყვება კონკრეტულ აზრს გამოხატავს, ხო? შემდეგ იგივე თუნდაც სინანულის ლოცვა 51 ფსალმუნი, შემდეგ ღმერთთან ურთიერთობის კარგად გამოხატული მოკლე ლოცვები, მაგრამ კარგად გამომხატული ყოველივე არსის ცალსახად პირისპირ გაყენებს შენი ცნობიერებით ღმერთის წინაშე, შენ და ღმერთი. პირდაპირ რჩებით თუნდაც მაკარის და ბასილის ლოცვაში. შემდეგ საკუთარი ფარველი ანგელოზისადმი, რომელთაც საკუთარ თავში შეახსენებ და ასევე ერთგვარი რჩევა მექნება, რომ როდესაც ერთ ლოცვას ჩავათავებთ, მცირედი ლოგიკური პაუზა, სადაც გონება გადაერთვება ან ერთი აზრობრივი მდგომარეობიდან მეორეზე, ან ერთი ემოციური მდგომარეობა მეორეზე, ან თქვათ პერსონისადმი. რა თქმა უნდა, პერსონისადმი, რომ მივმართა უფალს პატარა მცირე ლოგიკური პაუზა, სადაც გავიაზრებ, რომ უკვე ახლა ღვთისმშობელს ან ამა თუ იმ წმინდას ან მაცხოვარს, ან ფარვალ ანგელოზს მივმართავ. ასეთი კონსტრუქციით მიდის. შემდეგ ბუნებრივია, როდესაც ჩვენ მთელი რიგი პროცესები გვიხარია, გვტკივა, გვჭირდება, ვიაზრებთ, ჩვენი ამ ქვეყნიური სამოქალაქო წვლილი გვინდა შევიტანოთ, მიუხედავად იმისა, რომ ჩვენ უნარ შეუზღუდავნი ვართ, თუ უნარ შეზღუდულნი ვართ, თუნდაც ის, რომ ჩვენ კონკრეტული დისციპლინის გამომხატველნი ვართ, ჩვენ რაღაცა საზოგადო წვლილი ყველა შეგვიძლია და ამ შემთხვევაში მსოფლიო კაცობრიობის შენებაში, რაც პირველ ლოცვაში კარგად არის ახატული, ბოლოს ჩამოყოლილი ლოცვებში, შემდეგ კონკრეტულად საკუთარი ქვეყნისადმი, სადაც სწორედ ერთ მოკლედ აბზაცში ამას ყოველივეს გამოხატავ და როგორც მამაო ჩვენოში არის მცირე პოსტულირებით ცალსახად რწმენაზე აგებული, ხო? მინდობაზე აგებული და მრავლისმეტყველებისგან განთავისუფლებს, თითოეული ლოცვა ზუსტად ამ სქემატურით არის, ცალსახად რწმენით არის, მრავლისმეტყველებისგან განთავისუფლებს, არ ჭირდება, თქვა, ერისათვის თუ მიცვალებულისთვის, ცოცხალისთვის, მრავალმეტყველებით შევედრება. არა, რწმენის ფაქტორი საკმარისია. ერთი თხოვნა უფალმა ისედაც იცის, ჩვენ უბრალოდ უნდა დავაფიქსიროთ და გულით უნდა დავაფიქსიროთ ჩვენი ეს პოზიცია, რომ ჩვენ ამ საკითხში გვსურს ეს. შემდეგ საკუთარი ეკლესიისადმი, რომლის ქრისტეს სხეულისადმი, რომლის ამ ქვეყნიური სხეულისადმი, რომლისადმი ჩვენ მონაწილეობთ და წვლილი შეგვაქვს და არასდროს არ მოიაზრება ეკლესიის სხეული ცალსახად სასულიერო დასად, არამედ ეს ჩვენი ყველა ჩვენთაგანი საეროვნი თუ სასულიერონი, წყემსნი თუ სამწყსონი ერთ სხეულად წარმოადგენდა ჩვენს ყველას თავისი ადგილი და პრინციპი და აუცილებელი ადგილი გვაგვეჩნია. შემდეგ იქ მიდის თემატურად ცნობილია თუ ოჯახის წევრებისთვის, მშობლებისთვის, თუ ნაცნობ უცნობ მოხუცებულ გაჭირებულ ცნეულთათვის, ასე შემდეგ და ასპექტი არ რჩება
თუ მოძულეთათვის, თუ სხვა რწმენის მდგომარეობაში, თუ ზოგადად უღმერთოთათვის ლოცვა, თუ გარდაცვალებულთათვის ასპექტი არჩება, რომელიც ჩვენთვის ერთგვარი პასუხისმგებლობითი არ არის. გარდაუვალად პასუხისმგებლობითია და ამიტომ თუ კი ვინმე მოიაზრებს სიზარმაცის ან დაუდევრობის ან მეთოდურობის გამო, რომ არ არის საჭირო, მეტად ცდება. უბრალოდ ერთი ფაქტორი არის, რომ შეიძლება ცალკეულ მიზეზთა გამო, ან ეპოქალური მდგომარეობის გამო, ესა თუ ის სიტყვის კონა, ან აზრობრივი დამოკიდებულება უცხო იყოს, თუნდაც ფსალმუნების მიმართ აქვთ ეს გართულება, პირდაპირ მარტივად ვამბობ, მაშინ ზოგადად თვითონ ქრისტიანობა თავისი ცნობიერებით, თავისი კონსტრუქციულობით არსებითად განსხვავდება წუთისოფლისეულისგან და როდესაც ჩვენ ქრისტიანი ვხდებით, არსებითი გარდასახვა ხდება. აქ არ არის აკრძალვებით ფორმულებზე და შეიძლება არ შეიძლება საუბარი, არა, არსებითად კარდინალური სხვაობა, აზროვნებითი სხვაობა არის, საკითხებისადმი და ცნობიერებისადმი დამოკიდებულება სრულიად სხვაობს წუთისოფლისეული და ქრისტიანული. შესაბამისად, თუ კი ქრისტიანი ვხდებით და ძალიან ხშირად ადამიანები სწორედ წუთისოფლისგან დაღლილნი მოდიან უფალთან ეკლესიაში, მოდიან ცალსახად ამ ქრისტეს სხეულში ერთობისთვის, რომ განთავისუფლდნენ და სწორედ ის შექმნან და შეიძინონ, რამაც შვება უნდა მისცენ, იწყებს აზროვნების სრულებას. ამისთვის რამაც ძველმა აზროვნებამ დაღალა. ზუსტად თუ კი იქ აზროვნებას ვიცვლით, აქაც მსგავსი ეს ხდება და ერთგვარი ადაპტირება, ერთგვარი დრო, ერთგვარი სწავლებითი პროცესი თავისთავად გარდაუვალია და ამის თანამდებად შესაძლებელი არათუ აზრობრივი და ემოციური მხარე იყოს, არამედ სიტყვის მარაგიც. სამწუხაროდ დღევანდელი მდგომარეობა არ ტოვებს იმ არც ერთ სფეროს, არც ერთ მხარეს განხრას, სადაც ჩვენ სიტყვის კონა დამახინჯებული არ გვაქვს და ჩვენი საკუთარი ენით აღარ ვმეტყველებ და ცალკეული ქართული სიტყვები არქაულ ფორმად მიგვაჩნია. ბარბარიზმები რა ჩემგან განმარტება აღარ ასეჭირო, რომ არათუ არაბული, რუსული, თურქული, სომხური აქ ამ შემთხვევაში ნაციონალიზმზე და შოვინიზმზე არ არის საუბარი. დღეს უკვე ინგლისური შემოვიდა და ხშირ შემთხვევაში ცალკეულ სიტყვებს არასწორადაც იყენებენ, თუნდაც მარტივად ვიტყვი, მედია სამყაროს, მაცნე სამყაროს ძალიან უყვარს სიტყვა კრიზისის გამოყენება, სადაც მისი ზუსტი შესატყვისი არც მეტი არც ნაკლები, თუნდაც ლათინური სიტყვა დეფიციტია და არა კრიზისი. და ამგვარად უამრავ სიტყვას ჩვენ მეტყველებაში მე ბრმად ვნერგავთ და საკუთარი სიტყვის კონა ხდება უცხო. და ამ ფონზე შეიძლება ის ლოცვა უკვე ძალიან შორეული აღმოჩნდეს. კი ბატონო, და როდესაც თქვათ თარგმნის ტექსტის თარგმნას ითხოვენ, პირველ რიგში მე მგონი ჯერ ჩვენ გვმართებს არა წარმოიდგინეთ ახლა ჩვენ ქართული სიტყვები არა თუ ლოცვა იქნება ვეფხისტყაოსანი ან რაიმე ძეგლით ხო ვეფხისტყაოსანი ფაქტია ხო თავისი პოეტური მხარით თავისი სიტყვის ქონით თავისი ლიტერატურული სიმდიდრით და ჩვენ ვეცადოთ თანამედროვე ასეთი შერეული ნაზავით მე მაპატიეთ მაგრამ საბჭოთა კავშირის პერიოდი მახსენდება სადაც ხუმრობით ნავთლუღურ ენას ვეძახდით სადაც ინტერნაციონალურად მეტყველებდა სამწუხაროდ განათლება მიუღებელი საზოგადოება რომელთაც მხოლოდ ზოგჯერ ორი კლასის საშუალება ეძლეოდა და მათი ბრალეულობა არ იყო გარემო და პერიოდი იყო ვითარება ასეთი სადაც თქვათ ქურთულაისორული, სომხური, თათრული, ქართული, ქუჩურ ჟარგონული ერთმანეთში არეული იყო და რას მეტყველებდა ადამიანი თუ საკუთრივ იმ ადგილის ცხოვრები არ იყო და მე ამას პანდემიურად იმ კონკრეტულ უბანს არ მოვიაზრებ, არამედ აქტიური იყო და არა მარტო მხოლოდ იმ ლოკალურ ადგილას იგულისხმება, არამედ იყო მთელი რიგი ცალკეული უბნები, იმდენად საშინელი იყო, რომ სრულიად გაუგებარი იყო. ეხლა წარმოიდგინეთ მსგავსად ეხლა ჩვენ ამ ნაერევი სიტყვებით, რომელშიც ინგლისური უამრავი რამე და ვეფხისტყაოსანი ვთარგმნოთ, ხო? ყველასთვის გაუგებარი იქნება. იგივე იქნება ლოცვაში, ამიტომ პირველასაც სანამ თარგმნაზე დავიწყებ და არქაულ ფორმებში უფრო ალბათ გრამატიკული ცალკეული ნორმები შეიძლება ვიგულისხმოთ და არა სიტყვის კონა. ჩვენ უჯობესია საკუთარი სიტყვის კონა შევიძინოთ, საკუთარი ენა შევიტვისოთ და შემდეგ არაფერი გახდება. მე პირადად როდესაც მქონდა მაპატიეთ არ მოგეცით კითხვის საშუალება, როდესაც იგივე რაღაცა ნაწილობრივ ეს პრობლემა მქონდა, ილია აბულაძე სულხან სამაურბელიანი იყო ჩემი მეგობარი, რომელიც ცალკეულ სიტყვას, თუნდაც იგივე წმინდა წერილშიც არის, ესა თუ ის სპარსული, არაბული, ბერძნული სიტყვები, ებრაული, არამეული სიტყვები შემოტანილი და ეს
ენაში ცოცხალი პროცესია, უბრალოდ ხელოვნურად არ უნდა დავაბინძუროთ და ენა მუდმივი გაწმენდის პროცესი უნდა იყოს და ამას თუნდაც მთაწმინდელი მამები ახდენდნენ. ამიტომ იყო უამრავი რედაქტირება, უამრავი თარგმნა ხელახლა საჭირო არა თუ უბრალოდ ტექსტის ზუსტი იდენტობა, არამედ სიტყვის კონათაგან განთავისუფლება და გაწმენდა. ამას მიმართავდნენ, ხო? იგივე, როდესაც ჩემთვის პრობლემა იყო, ამ შემთხვევაში ცალკეულ განმარტებლებს მიმართავდი, სადაც იგივე ილია აბულაძეს უსულ ხალხს, სადაც თუ ბარბარიზმები არსებული, წარსულში არსებული ბარბარიზმები, თუ ადგილობრივი სიტყვის ფორმები ჩემთვის გასაგები ხდებოდა, რას ნიშნავდა. მამა ლევან, ჩვენ ახლა ვიმყოფებით მარხვაში და მარხვის დროს უფრო მეტად ვაქტიურდებით ხოლმე, ტაძარში უფრო ხშირად დავდივართ, უფრო ვაძლიერებთ ლოცვებს. ყველაზე რთული ალბათ მარხვაში, გარდა საკვების აკრძალვისა, ეს ყველაზე უფრო მარტივი ალბათ, რომ ადამიანმა საკვები აკრძალოს, ყველაზე რთული არის ლოცვის გაძლიერება, ტაძარში ხშირად სიარული და უფრო აქტიური მართლმადიდებლობა. საინტერესო ზოგ სხვა სასულიერო პირსაც არაერთს ცოტათი აღიზიანებენ ხოლმე ადამიანები, რომლებიც ტაძარში კი არ ლოცულობენ, არამედ შეიძლება ავტობუსში კონდეს გადაშლილი ლოცვების წიგნი ან იყოს მაღაზიის გამყიდველი და იქ მაღაზიაში ლოცულობდეს. და ხშირად ასეთ ადამიანებზე ამბობენ ხოლმე, რომ სხვის დასანახად ლოცულობენ და ამას ჯობია, რომ ხალხში ლოცვას თავი დაანებო და სახლში ლოცონ. ანუ რამდენად სწორია დამოკიდებულება, მე თუ ლოცვა მინდა მაგალითად, რამდენად არის აუცილებელი, რომ აუცილებლად სახლში ხატების წინ ვილოცო, ან მეორე ადგილას ტაძარში. ყველგან არ მაქვს მე ამის უფლება, რომ ღმერთთან ურთიერთობა მქონდეს. ამის კარგი რჩევა, მაცავად მაცხოვარს აქვს. შენ საუნჯეში, შენს მყუდროებაში შედი, ანუ გულის სიღრმეში არის და თვალსაჩინოებისგან განგარიდებს, თუმცა რაც არ უნდა ჩვენ გულის საუნჯეში შევიდეთ. ეს ფაქტი ვინმესთვის, ერთისთვის თუ მრავალთათვის დასანახი ყოველთვის შეიძლება გახდეს, რაც შეეხება იმ ადამიანებს, რომლებიც ანუ ესენი შეგნებულად არაჩვენებელ მდგომარეობაში ლოცულობენ. შეიძლება ვინმეს მხრიდან ეს ინდივიდუალური პროცესია და ერთ სარჩულს ვერ მოვაგებთ, ერთ თარგზე ვერ ავსახავთ ყველას, ვერ გავაშუქებთ. ზოგისთვის შეიძლება მაჩვენებლობითი მხარე იყოს, ზოგისთვის ემოციურად ძვირფასი მხარე იყოს, ზოგისთვის ის საჭიროება და პასუხისმგებლობა, რომელიც ასე რიგად ჭირდება და თუ ცალკეულ სამხეოსახურებულ მდგომარეობაში, თუ ტრანსპორტში, თუ სადღაც, მას უბრალოდ არჩევანის გამო არა აქვს. თუნდაც ის, რომ სამსახურში სხვა სიტყვაზე ჩემ კაბინეტში ვარ თუ რაღაც და გარკვეული ემოციური ფაქტორი არის, ან რაიმე ამბავი სასიხარულო ან საჭიროებითი ან სამწუხარო შევიტყვე, თავისთავად ჩემი ცნობიერება უფლისკენ გადადის. ადამიანება, რომლებმაც ჯერ კიდევ ვერ გამოიმუშავეს, აი მარტივი რამ არის ლოცვანი, ახსენით რას ნიშნავს, ხო? დამრჩა სადმე ლოცვანი. და თავის მართლება იციან ხოლმე, რომ ვერ ვილოცე, იმიტომ რომ ზღვაზე წავედი დასასვენებლად, სოფელში ვიყავი, ლოცვანი დამრჩა, სადაც იქ ვიყავი, აქ ვიყავი. ჩვენ ზუსტად ის ლოცვანი იმისთვის გვაქვს, რომ გვასწავლის აზრობრივ დამოკიდებულებას, კონსტრუქციულ თანმიმდევრობას, წყობილებას, როგორ ურთიერთობთ, რაზე ურთიერთობთ, ძირითად ელემენტებზე, თორე ამის გარდა, ამის იქით ჩვენ კიდევ შეგვიძლია მრავალი რამ გავფინოთ, საზოგადო თუ კონკრეტული, პერსონალური თუ მასობრივი, ესა თუ ის საჭიროებანი და თავისთავად რაში მჭირდება, მე თუ უკვე მიჩვეული ვარ იმ ცნობიერებას, მე იმ წიგნის გარეშე სრულად თავისუფლად შემიძლია თავად ჩემი სიტყვებით ვემეტყოლო, რომლითაც ეს პროცესი უშუალოდ ცოცხალია. ანუ არიან ადამიანები, რომლებსაც ეს უნარი ჯერ არ გამომუშავებიათ და ცალსახად იმისთვის, რომ ერთგვარ ცნობილებაში არ ჩავიდნენ, ის მექანიკურია, ნახევრად მექანიკურია თუ გულით გააზრებულია, ლოცვანით სარგებლობენ, არიან ადამიანები, რომლებიც გულით საუბრობენ. მათი ესეთი მცდელობა ბევრად თქვათ მოსაწონია და მე თავ შევიკავებდი მათი გაკიცხვისგან მარტივი მიზეზის გამო. სამყაროში უამრავი რამე არსებობს, მით უმეტეს კნინობითი და ამორალური, სადაც დღეს აქტიურად მიდის ამაზე ერთგვარი პროპაგანდა, რომ ლოიალურნი ვიყოთ, გამგებნი ვიყოთ, ის მისი არჩევანი, ის მისი მოთხოვნილება. კი ბატონო, სწორია თუ არასწორია, ჩვენ თუ ლოიალობაზე ვსაუბრობთ, იმ ადამიანის პირადი გადასაწყვეტია, ილოცებს თუ რა იქნება, ხო? ამორალურ ქმედებას ადამიანმა ისე ვილოცოს თავისთავად, ისე ვისჯობია. რა თქმა უნდა, უკიდურესი, ფატალური, დამახინჯებული, არაფერი არ ვარგა, არაფერი არ შეიძლება, მაგრამ თუ კი ადამიანი კარგის მცდელობაში მეცადინეობს, იმას პირიქით კარგად გაგებით უნდა მოვეკიდოთ და არაცუდით და მაჩვენებლობით მხარეზე ამისთვის მას ყავს
მოძღვარი, რჩეველი, მასწავლებელი, თუნდაც ჩვენ ერისკაცმა მიუთითოთ, აუცილებლად არათუ ერისკაცმა სასულიერო პირმა ერისკაც ყოველთვის უნდა მოძებნოთ მიმღეობითი მხარე, ადგილი. შეიძლება 100 გითხრა, მაგრამ ერთიც არ მოხდეს მიზანში. კარგად ნასროლი. სწორად უნდა იყოს გამოხატული ფორმა ალბათ. მიმღეობით თქვენში არსებული მიმღეობითი ფაქტორი უნდა გავითვალისწინო და ამის შემდეგ უნდა მოძებნოს ყოველთვის სწორი ტონი თუ სიტყვის მარაგი, რომელთაც ამბავი მოვიტანო. მამა ლევან, ეხება ბოდიში მარხვაში ლოცვაზე, ეს სულიერი პროცესი აუცილებელია. ხშირად აი მარხვაზე, როდესაც საუბრობენ, ისევ ჭამა არ ჭამაზე გადადის, როგორც ხელის პევაში, 5 თითი არსებობს, ხო? აქედან მარტივად ხვდით, კვებითი პროცესი ემგვანება ნეკათითს. მე არის ლოცვითი მხარე, ფიზიკურ მოქმედებითი მხარე, ამოღვაწეობითი თუ შემეცნებითი მხარე, აზრობრივი მხარე და ასე შემდეგ, ხო? ნეკათითი რამდენადაც ხელის პევაში ყველაზე პასიურია, თუმცა საჭიროა ანალოგიურად წარმოადგენს კვებითი მხარე. მაშინ მინდვრის პირუტყვებით წმინდანები იქნებოდა და კვებაზე გამოიხატებოდა. დიდი მადლობა ესეთ საინტერესო რჩევებისთვის და ახსნა განმარტებებისთვის. ეს იმდენად ვრცელი თემაა, რომ ჩვენ ცხადია ვერ მოვასწრებთ ნახევარ საათში, თუმცა ამაზე საუბარს სხვა დროსაც გავაგრძელებთ. ჩვენს ტელემოყურებელს შევახსენებთ, რომ ჩვენი სტუმარი გახდა წყნეთი ახალდაბის წმინდა გიორგის სახელობის ტაძრის წინამძღვარი დეკანოზი ლევან ფიროსმანაშვილი.